ძალიან დიდი მადლობა მინდა მოგიხადოთ დღეს მოგზაურობისათვის, როგორც ჩვენ სტუმრებს, ასევე დამსწრე აუდიტორიას. მეგახავთ თამარ ქარაია და წარმოადგენს სამოქალაქო განათლების ლექტორთა ასოციაციას. ეს არის ასოციაცია, რომელიც აერთიანებს 22 უნივერსიტეტის სამოქალაქო განათლების პროფესორ-მასწავლებლებს და ჩვენი ძირითადი მიზანი ეს არის მოქალაქეთა სამოქალაქო ცნობიერების ამაღლება. ჩვენ ვაწარმოებთ დისკუსიების სერიას დიალოგები დემოკრატიაზე, როგორც წესი ეს სხვადასხვა უნივერსიტეტებში ტარდება ხოლმე და დღეს ეს დისკუსია არის რიგით მეოთხე და თვითონ დისკუსია ხორციელდება USAID-ის და AIFES საქართველოს სასოფლო ფინანსური მხარდაჭერის საშუალებით. ძალიან დიდი მადლობა მინდა მომუხადოთ ჩვენ სტუმრებს, ბატონ თამარ ამაშუკლოს, რომელიც წარმოადგენს თბილისის სამხარს და ბატონ ერეკლე ურუშაძეს, რომელიც არის პარტიზანი მებაღეების ერთ-ერთი ბურჯი საქართველოში და დღეს გვექნება ძალიან საინტერესო თემატიკა და საინტერესო დისკუსია, რომელიც მიზნად ისახავს ურბანული სოციალური აქტივიზმის განხილვა საქართველოში და დღეს წარმოდგენილი სტუმრები არიან ერთ-ერთი ძირითადი აქტივისტები, რომლებიც ასე ვთქვათ სამოქალაქო აქტივიზმის ასე ვთქვათ ცენტრალურ ფორვარდებს წარმოადგენენ არ მიმართულებით. მე ძალიან ბევრს არ ვისაუბრებ დღეს, მაგრამ ხაზს გავუსვამ იმას, რომ მწვანეთა მოძრაობა და ზოგადად ასეთი ტიპის აქტიური ღირებულებები მნიშვნელოვანი არის, რომ პოსტმოდერნისტული საზოგადოების ერთ-ერთი უმთავრესი ღირებულება. ჩვენ არ ვიცით, რამდენად ვარ პოსტმოდერნიზმის საზოგადოების წარმომადგენლები, მაგრამ ფაქტია, რომ თუ კი ვფიქრობთ სამოქალაქო მიმართულებით გააქტიურებას, ზოგადად აუცილებლად ამ გარკვეული ღირებულებების შეთვისება გჭირდება და მე მიხარია ის, რომ დღეს მოიძებნა ჩვენს ახალგაზრდებს შორის საკმაოდ ბევრი წარმომადგენელი იმისა, რომელიც მზად არის აქტიურად ჩაერთოს ამ ასე ვთქვათ დისკუსიაში. მე თხანს არ გავაგრძელებ, ბატონო თამარ, ბატონო ერეკლე, მე დაგუქმობთ ასე ვთქვათ სიტყვას თქვენი მოხსენებისათვის. და მოხსენების შემდეგ ჩვენ ნახავთ ფილმს, ხო, ამ ასე ვთქვათ ფორმატით მუშაობთ და ამის შემდეგ ჩვენ გვექნება დისკუსიის და განხილვის საშუალება. ანუ ურბანულ აქტივიზმზე მეორე რა შეიძლება ითქვას, ეს უფრო თქვა პრაქტიკის საქმეა ვიდრე თეორიის, ამიტომ ვერ ვისაუბრეთ თავს არ შეგაწყეთ, მოკლედ მოგახსენებთ ჩვენს რამდენიმე მოსაზრებას და გამოცდილებას და ალბათ ჩვენი შეხვედრის ძირითადი ფორმატი მაინც იქნება შემდეგ თქვა კითხვები იქნება და იმედია კითხვები იქნება და ამაზე პასუხის გაცემა. ურბანული აქტივიზმი ეს არის სამოქალაქო აქტივიზმის სახეობა, ანუ სამოქალაქო აქტივიზმი ეს არის თქვენი მოქალაქეების ცდილობა გავლენა მოახდინოთ პოლიტიკაზე, გავლენა მოახდინოთ იმაზე თუ რა კეთდება და როგორ კეთდება ქვეყანაში, სადაც თქვენ ცხოვრობთ, განსაკუთრებით ხელისუფლების მიერ. ურბანული აქტივიზმი პრინციპში არის იგივე, როგორც ქალაქის დონეზე. ანუ ურბანული აქტივიზმი არის თქვენი და ჩვენი ყველას ჩვენი ცდილობა, რომ ჩვენი აზრი იქნეს გათვალისწინებული იმაში, თუ როგორ იმართება და როგორ ვითარდება ჩვენი ქალაქი. ურბანული აქტივიზმი განსაკუთრებით მნიშვნელოვანია სამოქალაქო აქტივიზმი ზოგადად და მათ შორის და შეიძლება განსაკუთრებითაც ურბანული აქტივიზმი მნიშვნელოვანია უფრო მეტად კიდევ განვითარებად ქვეყნებში, სადაც როგორც წესი მთავრობის ადმინისტრაციის და ბიუროკრატიის ხარისხი არის უფრო დაბალი, ვიდრე განვითარებად ქვეყნებში, ან მთავრობის საქმიანობის ხარისხი არის უფრო დაბალი, მართვის ხარისხი არის უფრო დაბალი. გარდა ამისა, როგორც წესი ხშირია ხოლმე კერძო ინტერესების, მათ შორის ბიზნესის განსაკუთრებით ცვლილი ბიზნესის გავლენა მთავრობაზე და პოლიტიკოსებზე, ის შედეგადაც ვთქვათ რიგითი მოქალაქის ინტერესები ძალიან ხშირად არ არის გათვალისწინებული ამ შემთხვევაში თუ ურბანულ კონტექსტზე ვისაუბრებთ ქალაქის განვითარებაში, ურბანულ პოლიტიკაში. ამიტომ ვთქვათ აი ამ ყველაფრის რაღაცნაირად დაბალანსების და ხელისუფლებაზე საპირისპირო მხრიდან ვთქვათ ისეთი კონტრზეწოლის შექმნის საშუალება არის სწორედ ურბანული აქტივიზმი. ქართულ კონტექსტში თუ ვისაუბრებთ, სამოქალაქო საზოგადოება ჩვენთან სადღაც 90-იანი წლებიდან განვითარდა, თუმცა ურბანული აქტივიზმი ალბათ უფრო შედარებით ახალგაზრდა არის. და თამარ წარმოადგენს ალბათ ერთ-ერთ ყველაზე ძველ ორგანიზაციას, რომელიც კონკრეტულად ურბანულ პრობლემებზე მუშაობს საქართველოში. ერთ-ერთი გამორჩეული ჩემი დაკვირვებით ერთ-ერთი რამ, რაც გამოარჩევს, შეიძლება მთავარი რამ, რაც გამოარჩევს ურბანულ აქტივიზმს საქართველოში მთლიანად ქართული სამოქალაქო საზოგადოებისგან არის ის, რომ ის მეტწილად ემყარება მოხალისეობას
თუმცა სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციები ძირითადად არის ესეთი პროფესიონალური ორგანიზაციები, მეც მაგალითად მუშაობ ერთ-ერთ ორგანიზაციაში საერთაშორისო გამომწვევობა საქართველოში, არის ეს პროგრამის კომპანია მაგალითად და ვარჩევი საქმიანობი დაგვაგული ზოგადად ოფისში დღეში დიდი საათი საათამდე ურბანული აქტივიზმის აქტივისტის შემთხვევაში თქვა ძირითადად არის მოხალისეობა მეც თქვა ჩემთან თავისუფალ საათში თქვა პარტიზანულ მებაღეობას რომელიც ერთ-ერთი წარმოადგენს აქტიური წევრი ნამდვილად არჩევი აქტიური წევრებიც არიან დარბაზია მოძრაობის მაგრამ ნუ ცდილობ შეძლებს დაყოლა ანუ აი ეს პოზიტიურად და ეს მნიშვნელოვანია ძალიან ურბანულმა აქტივიზმმა ქართულ სამოქალაქო საზოგადოებას შეეძინა ესეთი მოხალისეობის ძლიერი ოპოზიცია რომელიც არის ქართულ სამოქალაქო საზოგადოება მაინც აქამდე ძირითადად უფრო მეწვავიან პროფესიულ ორგანიზაციებს რომელიც მნიშვნელოვანია ასეთი ორგანიზაციების არსებობა მაგრამ სამოქალაქო საზოგადოება არ შეიძლება იყოს მხოლოდ პროფესიონალური აუცილებელია მოხალისეობის მოქალაქეთა გაერთიანებების მოხალისეობა ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ურბანული აქტივიზმი ეს შემოიტანა ძალიან ისეთი მუხტი ჩვენ სამოქალაქო საზოგადოებაში თბილისზე თუ ვისაუბრებთ თბილისში ურბანული აქტივიზმის მომძლავრება როგორც წლებში რამდენიმე ფაქტორით არის ჩემი აზრით გამოწვეული ის პროცესები რომელსაც გვიბისგა ჩვენ ყველას ასეთ გვემოქმედა პროცესები 90-იან წლებიდან დაიწყო ნეგატიური პროცესები როგორც იყო და არის სამწუხაროდ საზოგადოებრივი სივრცის ასევე ქალაქის კულტურული და ისტორიული მემკვიდრეობის ხელყოფა და ზოგიერთ შემთხვევაში სრული განადგურება ამას ოდესღაც უნდა გამოიწვია რეაქცია მოქალაქეების მხრიდან. სხვადასხვა მიზეზის გამო ადრე 90-იან წლებში და მერეც ეს არ იყო ასე აქტიური ჩვენი რეაქცია შეიძლება იმიტომ რომ ადამიანებს სხვა უფრო სასიცოცხლო პრობლემებიც ჰქონდათ. მეორე სფეროც ხელი შეუწყო ალბათ თანამედროვე ტექნოლოგიებმა სოციალურ მასალებმა რომლებიც საშუალებას იძლევა სწრაფად მოხდეს მობილიზება ადამიანების მოქმედებისთვის იგივე მაგალითად პარტიზანული მებაღეობა ძირითადად ხდება ხოლმე სწორედ სოციალური ქსელის მეშვეობით ინფორმაციის გავრცელება და რაღაცა სწრაფი რეაგირების საშუალება ხდება ის სწრაფი რეაგირების საშუალებას იძლევა ცვლილებებზე ეს ანუ ურბანული აქტივიზმი თბილისში დღეს არის ძირითადად რეაქცია აი უარყოფით მოვლენებზე რაც სულციროწელი ალბათ ჩვენ ქალაქში მიმდინარეობს და პირველ რიგში განვიხატება სწორედ ჩვენი ქალაქის საზოგადოებრივი სივრცეების გამწვანებული ტერიტორიების, კულტურული მემკვიდრეობის ობიექტების და სხვა ასეთი მნიშვნელოვანი ჩვენი ქალაქის ღირებული ნაწილების ხელყოფაში. ჩვენ ყველა ადამიანები, რომლებიც მონაწილეობთ ამ მოძრაობებში, გადავწყვიტეთ, რომ არ გვსურს, რომ ჩვენი ქალაქი განვითარდეს ისე მოძრაობის მიმართულებით ის ვითარდება ბოლო 20 წლის მანძილზე. ვფიქრობთ, რომ სერიოზულ კორექტირებას საჭიროებს ჩვენი ურბანული პოლიტიკა. და აი ჩვენი აქტივიზმის წყალობით ვცდილობთ რომ ჩვენი ხმა მოგვასწინოთ ხელისუფლებას მეტნაკლებად წარმატებულია ზოგ შემთხვევაში წარმატება მეტია ზოგ შემთხვევაში ნაკლები მაგრამ თავისთავად ის ფაქტი რომ თავისთავად ამ აქტიურობის წყალობით მთელი რიგი ესეთი საკითხები გამოვიდა საზოგადოებრივი რჩევების საგანი გახდა მედია აქცევს უკვე დიდ ყურადღებას და ესეც თავისთავად დიდი მიღწევაა რომ იმისგან მიუხედავად ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში ვაღწევთ თუ არა წარმატებას როგორც მინიმუმ ხმაურს უნდა ვქნით და ესეც თავისთავად არის უკვე ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან განსხვავდება სიტუაციისგან, როდესაც ვთქვა. არა თუ 20 არამედ უფრო ადრე თქვა შეიძლება თუნდაც 10 ან კიდევ უფრო ნაკლები წლის წინაც ისე შეიძლებოდა თქვა რაღაცა დანგრეული იყო რომელიმე ისტორიული შენობა ან მოჭრილი იყო ხეობა ქუჩაზე რომ რაღაცა ვერავის ერთ-ერთ ადამიანის გამოეხატა ყოფილება და თქვა რაღაცა არც ერთი ტელევიზია არც გააშუქებდა. ამიტომ სიტუაცია დღესაც ძალიან ძილია, მაგრამ მაინც ალბათ ვიწევს სწორედ ამ აქტივიზმის წყალობით დღეს ცოტა უკეთესია, ვიდრე იყო თუნდაც რამდენიმე წლის წინ. აი ეს და ქალაქი პრინციპში თანამედროვე ქალაქი თუმცა ნებისმიერი ქალაქი ეს არის პირველ რიგში ადამიანები, რომლებიც ცხოვრობენ და შედგება ქალაქის სახეს, ქალაქის ხასიათს, ასე ვთქვათ, და მათთვის გონს სწორედ ეს ადამიანები. ამიტომ კარგი ქალაქი, რა თქმა უნდა, კარგი ქალაქი ეს არის ისეთ ადამიანსაც აქვს კარგი სატრანსპორტო სისტემა აქვს ბევრი გამწვანებული ტერიტორია ქალაქის სადაც დაცულია მისი ისტორიული ნაწილი მაგრამ ეს ყველაფერი დამოკიდებულია სწორედ პირველ რიგში ადამიანებზე ამიტომ ადამიანების თქვენი ქალაქი ეს არის თქვენ და თქვენი აქტიურობაზე არის დამოკიდებული როგორ განვითარდება თქვენი ქალაქი აი ეს ყველა ძალიან მოკლედ შემიძლია თქვა ურბანულ აქტივიზმს გამარჯობა, თამარა მოშკილი, თბილისის სამხედრო წარმომადგენელი, როგორც
როზე რეგლენ თქვა, შეიძლება ეთქას, რომ ჩვენი ორგანიზაცია არის ყველაზე ხანდაზმული ურბანულ აქტივიზმში. პირველი აქციები ჩვენამდეც იყო, მაგრამ ეს იყო ძალიან ესეთი მცირე ფორმატის, ჯერ კიდევ 2002 წელს იყო მცირე მასშტაბიანი გამოსვლები, ასე რომ ურბანულ პრობლემებთან დაკავშირებით და იმასთან დაკავშირებით, როგორც მიმდინარეობდა ქალაქის სახეცვლილება. თუმცა მაშინ ახალი ხელისუფლების მოსვლის შემდეგ აი ეს აქტივობა რაღაც შეჩერდა, ამას არ ჰქონდა რაღაც სტრუქტურული ხასიათი, არ იყო რაღაც ორგანიზაცია, უბრალოდ იყო რაღაც თემასთან გაერთიანებული რამდენიმე ადამიანი. აი მის შემდეგ 2006 წელს დავიწყეთ ჩვენ უკვე აქტივობა და ეს იყო სრულად დამოკიდებული მოხალისეებში, ანუ არ იყო არანაირი გრანტები, არ იყო პროფესიული გაერთიანება, პირიქით ეს იყო ძალიან მოხალისეობის საწყისზე ადამიანების გაერთიანება, რომლებსაც უბრალოდ გული შეჰქონდათ ქალაქზე. მინდა გითხრათ, რომ მიუხედავად იმისა, რომ სულ გაკითხებიან, რომ რა შედეგი მიიღეთ, ანუ გადაარჩინეთ, რომელი ობიექტი გადაარჩინეთ, ანუ რასაც რა კამპანიებსაც მართავთ, ამ კამპანიებმა გამოიღეს თუ არა კონკრეტული შედეგი. ძალიან რთული ამის თქმა, სრული 100%-იანი შედეგი პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ არ მივიღეთ. ნაწილობრივი შედეგები მიიღეთ, მაგრამ ყველაზე დიდი შედეგი, რასაც მე დღეს ვუყურებ და ვაფიქსირებ, ეს არის ზუსტად ის აქტივობა, რომელიც დღეს უკვე არის. თავიდან პირველ აქციაზე 2006 წელს, რომელიც იყო თავისუფლების მოედანზე არსებული ერთ-ერთი სახლის დანგრევაზე იყო საუბარი, მაშინ ფუნდოდა დაიხსეს ლეონ ტაბიძისა და ლეონების კულტურის სახლი, აქ სამსართულიანი შენობა იდგა და უნდა რესპუბლიკა ბანკს დაემორია შენობა და მის ადგილას ააშენებინა 7 სართულიანი შენობა. აქედან დაიწყო პრინციპში ამ ხრის ისეთი აქტივობა, აი ამ ურბანული კუთხით. მაშინ პირველ აქციაზე იდგა 2 ადამიანი. მეორე აქციაზე იდგა 5 და დიდი ხანი ვიდექით 5, აი 10-მდე დაახლოებით 2-3 წელი იმელის აქციების ჩათვლით ჩვენი მაქსიმალური რაოდენობა იყო 15 კაცი. იყო ძალიან რთული, მინდა გითხრათ, ამას რომ მივუდგეთ ესე რომ როცა ებრძვი მილიონებს, ანუ რაც ინვესტორს ნაყიდია შენობა და გადახდილია გამაში 15 მილიონი და შენ გინდა 15 ადამიანის ყველაფერი შეაჩერო. შეიძლება ითქვას, ცოტა გიჟის სტატუსიდან ცოტა გიჟი უნდა იყოს, თქვა. მაგრამ მაგალითად ამას მაშინ ავფიქრობდით, თუ ამდენად შეიძლებოდა რომ 15 ადამიანს შეეჩერებინა 15 მილიონიანი პროექტი, უბრალოდ ვაკეთებდით ჩვენისაც იმას, რაც უნდა გავაკეთებინა. უბრალოდ მინდოდა რომ მაქსიმალური გავაკეთებინა, რაც შეეძლო ერთ ადამიანს და ყველა მაქსიმალურად ვიხარჯებოდით. ნელ-ნელა მინდა გითხრათ, რომ ეს თემას არ არსებობდა, ასე ვთქვათ. კულტურული მემკვიდრეობა, როგორც ღირებულება, ძალიან მაგალითად მიხარია, რომ მაგალითად აირაის კვლევებში, რომელიც დღეს დაიდო, არის ესეთი კითხვა. ხართ თუ არა თანახმა სახელმწიფოს ეკონომიკური განვითარება მოხდეს კულტურული მემკვიდრეობის განადგურების ხარჯზე. და აქ პასუხი არის მკვეთრად უარყოფითი, რომ ადამიანები არ არიან თანახმა. აი ეს კითხვა 2006 წელს არ არსებობდა, იმიტომ რომ ადამიანების, როდესაც ჩვენ საუბრობთ კულტურულ მემკვიდრეობაზე, გაოცებული თვალებით ვიყურებდა, როდესაც ანადგურებენ კულტურულ მემკვიდრეობას, გაოცებული თვალებით ვიყურებენ და ვიკითხავდნენ, რომ რომელს ჯვარს ეთხოვოს, ალავებს თუ რაღაცა ვარძიას, რომელს ანადგურებენ. ეს ქალაქის არქიტექტურა არ განიხილებოდა როგორც კულტურული მემკვიდრეობა, საერთოდ არ განიხილებოდა ეს. კულტურული მემკვიდრეობა იყო ჯვარი, ხახტურის ხატი, ეკლესია და უფრო ის, რასაც ჩვენ პრინციპში ჩვენ განათლების სისტემა გვაწვდიდა. რასაც ჩვენ სკოლაში ვსწავლობთ. არავის ჩვენ სკოლაში არ ვისწავლია, რომ თბილისის ისტორიული ქალაქები არის ისეთი მოდებული, როგორც არის მაგალითად ჯვარი. იმიტომ რომ ისტორიული ქალაქი გადმოგვცემს იმ ადამიანის იმ ეთნოსის ხასიათს და ტრადიციას, რომელიც აქ ცხოვრობს. ყველაზე კარგად ქალაქში ჩანს თუ რა ტიპისად, ამიტომ არის ხოლმე რომ პრეზენტაციაში საშუალება იყოს განახილოთ, თუ დღეს რა თბილის რა სახეა, დღეს თბილის რა სახეც არ აქვს, ისეთები ვართ ჩვენ, ეს ძალიან სამწუხარო ფოტოა, ესე ვთქვათ.
არ არსებობდა ეს თემა, ძალიან ცუდი იყო, ძალიან გაგვიჭირდა ამასთან მართალი გითხრათ, ეს იყო არ ვიცი, ხანდახან საფუძველოების ზღვარზე ვიყავით, რომ აი უკვე აღარ ვიცოდით რა თქმა, მაგრამ თქვენ არ დავმოვიდით. შემდეგი აქციები იყო იმეილის აქციები, ეს იყო 2000 დიდი ხანგრძლივი ომი ჰქონდა 2007-დან დაახლოებით 2012 წლამდე. თითოეული აქცია, კამპანიების არც ერთხელ არ ყოფილა რამდენიმე დღიანი იყოს. ეს არის ხოლმე წლობით გაწევილი კამპანიები, რომელსაც აქვს გამწვავების პერიოდი, მე რაღაც რემისია, მე ისევ გამწვავების, მე ისევ და მინდა გითხრათ, რომ ამ აქტივობებს შორის, ასაც ტელევიზიით უყურებთ თქვენ და ნახოთ და აქ დადიხართ იმედი მაქვს აქციებზე, ამის უკან დგას უზარმაზარი სამუშაო. ანუ ჩვენ გარდა იმისა, რომ კამპანიებს გეგმავთ, გარდა ამისა, უამრავი წერილი მიწერილი თვითმმართველობის მისაღებად სამეცნიერო მიმართ ინვესტორებთან შეხვედრა, სხვადასხვა ტიპის შეხვედრები, რომელიც იგეგმება, რომელიც ზოგი წარმატებულია, ზოგი არ არის წარმატებული. ერთ რამეს მივახციეთ, რომ მედია, როგორც რეგულარულად თქვა, ძალიან დაინტერესებულია ამ თემით და პრაქტიკულად ყველაფერი შუქდება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ძალიან ბევრი ადამიანი ერთვება უკვე ამ პროცესში, რაც უფრო მეტი ვიქნებით, მით უფრო შედეგს დავდებთ. ურბანული აქტივიზმის და საერთოდ აქტივიზმის ლოგიკა ესეთია. სანამ არ შეიქმნება კრიტიკული მასა,